რა არ ვიცი ფიქრო ვეღარა დამწვარა გული წუხილით გონება ჩამომეღალა გამაგრდი ძმაო გამაგრდი ესე ყოფილა ქვეყანა გაძლება უნდა საგლოვარს კაცთუ ხრებს ჩამოეღარა კივილი შანთავს პოეტო მაგრამ ვით უთქვამ ყველგანა სული არ ყდება ის ცოცხლობს ცის კიდეს გადაეკანა დიდი მადლობა უცმინდეს ეს აზრ რო დაამჭექარა ისმინე მისი ისმინე არაფერს გავნებს ეგ არა ღმერთმა ნახელში გიმხოპოს ვის სიკვდილ მდიდვა ბეგარა იმათ სულ ცხონებისათვის ერთად ვილოცოთ ბევრგანა უტ იყო ხევსური კაცი შენც უტ იყავ ბედგარა მიიღე ჩემს ამ ძიმარიც გულზე ხანჯლად რომ მეგალა შენთან ვარ ამ ძიმე ჟამსა და არ საწავალ შენგანა შენთან დგავ შენი სამშობლოც ქართველთა ეკიდეგანა ცხოვრება უნდა გაგრძელდეს შენც უნდა მიხვე შენგვარა დრომოვა ღმერთ იქაც შეყრით თუ კი აქ ერთხელ შეგვყარა